იგივე პრობლემაა ლანჩხუთშიც. ორშაბათიდან ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის წევრები საქართველოს ბანკის ადგილობრივ ოფისთან მჯდომარე აქციას იწყებენ. 83 ადამიანს პირად საბანკო ანგარიშებზე 999 მილიონ 999 ათასლარიანი ჯარიმა ეკისრებათ. დღეს დილით დაზარალებულებმა ბანკიდან წერილებიც მიიღეს, სადაც მათ შეატყობინეს, რომ ანგარიშებზე ყადაღა მოხსნილია. ბანკომატებში გადამოწმების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბანკის მიმართ ჯარიმები ისევ ძალაში რჩება. ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის წევრებმა არიციან, ვინან რის საფუძველზე დააკისრა მილიარდამდე ჯარიმა. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დაჯარიმებულები ამომრჩეველთა სიების დაზუსტების ალტერნატიულ პროგრამა კარდაკარში იყვნენ ჩართულები. ამ თემაზე საქართველოს ბანკის თანამშრომლმა დღეს მხოლოდ ზეპირი განცხადება გაარცელა. მისი განმარტებით კარდაკარის მონაწილეებს არანაირი ჯარიმა არ აქვთ გადასახდელი. ეკრანზე გამოტანილი 999 მილიონ 999 ათასი ლარიკი მხოლოდ ტექნიკური ხარვეზია. გუშინ ვიყავი საქართველოს ბანკში, შევიტანე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჯარიმა მქონდა 10 მილიარდამდე, ლარიაკი 10 მილიარდს. ვითხოვდი გარკვევას, რაში იყო საქმე, რატომ მქონდა დაყადაღებული და რატომ მქონდა ეს ჯარიმები. მომივიდა წერილი, რომ რაიმე სახის, თქვენს ანგარიშზე რაიმე სახის ყადაღა არ ფიქსირდება. კი ბატონო, ყადაღა არ ფიქსირდება. შევამოწმე ახლა ამ წუთში ბანკომატზე, ისევე ისე ლარიაკი 10 მილიარდს. რა დავაშავე, გაგვარკვიონ, რაშია საქმე, რა ხდება? დღეს მდგომარეობით არის ერთი ცვლილება, რომ მივიღეთ ჩვენ წერილობითი პასუხი, რომელიც ხელს აწერს სერვის ცენტრის ხელმძღვანელი ბალანჩივაძე და რომელიც წერს, რომ დღეს მდგომარეობით თქვენს ანგარიშზე რაიმე ყადაღა არ აღირიცხება. საქართველოს ბანკიდან მივიღეთ, მივმართეთ ჩვენ წერილის, მოვითხოვეთ პასუხი და ოფიციალური პასუხიც მივიღე. ისინი წერენ, რომ მე ყადაღა არ მადებს. დღეს მოვედი, რათა განმეგობრდა, კიდე ერთხელ განეშინჯა, მადებდა თუ არა ყადაღა. დღევანდელი ქვითარით ისევ მადებს, ისევ ვერ კითხულობ იმდენი ციფრია მინუსში.